ვიქტორი, ასე ჰქვია ბრენდს, რომელმაც რამდენიმე წლის წინ ოჯახის საქმიანობის გაგრძელება და ღვინის წარმოების დაწყება გადაწყვეტა. ტრადიციული მეთოდით ქვევრში დამზადებულმა ღვინომ პოპულარობა მალევე მოიპოვა. თანაც არამხოლოდ საქართველოში და ვიქტორის წარმოებული ღვინოები ასევე ნიდერლანდებში, შვედეთსა და უკვე ავსტრიაშიც კი წარმატებით იყიდება. ღვინის წარმოებამ კიდევ ერთი ახალი იდეაც გააჩინა. ახლახანს თბილისში ღვინის სალონიც გაიხსნა ამავე ბრენდის სახელით და გადაწყვიტეს, რომ საკუთარის გარდა სხვა მცირე მარნების პოპულარიზაციაზეც ეზრუნათ. ვიქტორის ისტორიას დღეს მხოლოდ ქართულის რუბრიკაში გიყვებით. ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma. რითვია რაც გავიხსენით და უკვე დავიწყეთ ესე აქტიურად დეგუსტაციების ჩატარება. ძალიან გვინდა რომ ახალგაზრდებისთვის, ვინც დაინტერესებულები არიან ღვინით, მოვიდნენ, ქონდეთ შესაძლებლობა რომ მიიღონ გარკვეული გამოცდილება, ცოდნა ღვინ კონკრეტული ღვინოების შესახებ ინფორმაცია ქონდეთ. ძალიან გვინდოდა და გვინდა რომ გაუწიოთ მცირე მარნევს პოპულარიზაცია. ქართული კერძები გვინდა რომ იყოს ძირითადად, რომელიც ესე ღვინის კერძებს ვეძახით, ასე ვთქვათ, ქართული ევროპული სერვირებით, იმიტომ რომ წინ წამოვწიოთ არა მარტო ქართული ღვინო, არამედ ქართული სამზარეულოც. ჩემი და ჩემი ოჯახის ისტორია ღვინოსთან არის ჩემი ბავშვობიდან დაკავშირებული. ჩემი ბაბუა რაჭაში ქონდა თავისი ვენახები და თვითონვე აკეთებდა უგემრიელეს საოცარ ღვინოს. ჩვენ გვახსოვს მე და ჩემ ძმას, რომ გვასწავლიდა ვენახის მოვლას, ღვინის დაყენებას. წლები გავიდა და ჩემმა ძმამ მაინც ეტყობა, სისხლის ყივილია თუ რა არის, ძალიან რაღაცნაირად გულში ჩარჩა ეს ღვინისადმი სიყვარული. ჩააბარა და დაამთავრა ღვინის ტექნოლოგია და გახდა მეღვინე და დაიწყო თავისი საკუთარი ღვინის წარმოება. ტრადიციული მეთოდით ამზადებს ღვინოს ქვევრში. თავიდან დაიწყო ძალიან მცირე რაოდენობით წარმოება, სულ რაღაც 300 ბოთლი ღვინო ჩამოასხა თავკვერი, ეს იყო 2019 წელს. და გაიტანა იმავე წელს ნიდერლანდების სამეფოში. შემდეგ გააკეთა ბუდეშური საფერავი და ეხლა უკვე შარშან ჩინებული ჩამოასხა. სამი ღვინის სახელია ვიქტორი და ესე ვთქვათ ჩვენი ბრენდია ეს ამ სახელწოდებით. ამან შემდეგ უკვე მოგცა იმის იდეა, რომ გაგვეხსნა ჩვენი აი ამ ბრენდით, ამ სახელწოდებით ჩვენი ღვინის სალონი. საკმაოდ ბევრი უცხოელები მოდიან და ინტერესდებიან. ჩვენი მიზანიც ეს არის, რა თქმა უნდა, ორიენტირებული ვარ ძირითადად ჩვენს ქართველ მომხმარებელზე, მაგრამ ჩვენი მიზანი ხომ ის არის, რომ ჩვენი ქართული გავაცნოთ მაქსიმალურად, წარმოვადგინოთ ლამაზად უცხოელებისთვისაც. მეორე ფილიალის გახსნა გვინდა, ვაკეში ვაპირებთ გავხსნათ მეორე ფილიალი და სამომავლოდ გვინდა რომ გავაკეთოთ ჩვენი სასტუმრო ამ ბრენდის სახელწოდებით კახეთში, სადაც გვექნება პირველ სართულზე მარანი და უკვე სტუმრები თვითონ ნახავენ როგორ მიდის წარმოება. ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma.